საქართველოს ხელისუფლების შეტევის ობიექტია საერთაშორისო ორგანიზაციები. Სამჯერად ქართული ოცნების გაღიზიანება Human Rights Watch-ის უკიდურესად მწვავე ანგარიშმა გამოიწვია. Დოკუმენტის მიხედვით ადამიანის უფლებების კუთხით ქვეყანაში მძიმე მდგომარეობაა. Შეფასებულია რუსული კანონი და ზოგადად 2023 წლის მარტში განვითარებული მოვლენები. Განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა მედიის შევიწროებას, მათ შორის ფიზიკურ ანგარიშს სწორებას. Ანგარიში მოხდა მიშა მშვილდაძის საქმეც. Რატი წვერავა დეტალებით. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციის გზავნილები საქართველოს მისამართით კრიტიკულია, თუმცა ამ კრიტიკას ქართული ოცნების ხელისუფლება არ იღებს. Human Rights Watch ანგარიში დეტალურად აქვს განხილული ყველა ის პრობლემა და გამოწვევა, რომლის წინაშეც საქართველოს მოსახლეობა 2023 წელს იდგა, თუმცა მართველ პარტიას შეაცხადება, რომ ეს პრობლემები რელევანტური არ არის და ამ საკითხების პოლიტიზებას ოპოზიციური პარტიები ცდილობენ. 2023 წელს საქართველოში ადამიანის უფლებების დონე უთანასწორო დარჩა. ხელისუფლება შეეცადა მიეღო უცხოური აგენტის შესახებ კანონმდებლობა, რომელიც ძირს გამოუთხრიდა გამოხატვის თავისუფლებას. Ასე შეაფასა რუსული კანონის მიღების მცდელობა გავლენიანმა ორგანიზაციამ. Human Rights Watch-მა ბოლო წლებში საქართველოს შესახებ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე ანგარიში გამოაქვეყნა. Დოკუმენტში გაკრიტიკებულია ივანიშვილის გუნდი მარტში განვითარებული მოვლენების გამო. ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ უცხოური აგენტების შესახებ კანონი მესამე სექტორის სტიგმატიზაციას ისახავდა მიზნად. Ხელისუფლება ამ კანონმდებლობას გვთავაზობდა როგორც გამჭვირვალეობის გაზრის მცდელობას, სინამდვილეში მათი ქმედებები, მათი რიტორიკა სასახად ისახავდა მიზნად დამოუკიდებელი მედიისა, დამოუკიდებელი ორგანიზაციების დისკრედიტაციას და მარგინალიზაციას. ეს თემები რაც მოხდა, მოსალოდნელიც იყო, რომ ამ ანგარიში ადგილს იპოვიდა, იმიტომ რომ ის ძირითადი ტენდენციები, რომელიც შეაფასა ამ ძალიან მნიშვნელოვანმა ორგანიზაციამ, მთელი წლის განმავლობაში შარშან იყო აქტუალური და არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის გამოხმაურება ცალკეულ ამ მოვლენებზე ჩვენ გვახსოვს. შეგვიძლია მივიღოთ როგორც რეკომენდაციაც ქვეყანამ, რომ ეს საკითხები უნდა მოგვარდეს, რომ ადამიანის უფლებები იყოს ქვეყანაში დაცული. Მარტის აქციების დროს მშვიდობიანი მოქალაქეების ძალადობრივი გზით დარბევა და სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტება დოკუმენტის ყურადღების მიღმა არ დარჩენილა. Ანგარიში ერთი ქვეთავი ეთმობა ჟურნალისტებზე განხორციელებულ ფიზიკურ ძალადობას, მათ შორის მიშა მშვილდაძის წინააღმდეგ მოწყობილ სპეცოპერაციას. დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ თავდასხმაში მონაწილეობა სავარაუდოდ სუსის გამომძიებელიც იღებდა. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კონკრეტული კრიმინალები იყვნენ თითოეულ საქმეზე, რაც არის გამოწვეული, იმიტომ რომ აქ რაც არის აღწერილი, ეს ნორმალური ვითარება არ არის რა. ეს არის, რა ქვია, ხა ჩვენ აქ ჰიბრიდულ რეჟიმს დავარქმევ თუ დიქტატურას თუ რანგირებას რას გაუკეთებ და იარლიხს რას მივაწებებთ, საერთოდ არ არის ეს მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი ისაა, რომ ამაში ვცხოვრობთ ჩვენ, თითოეული ჩვენგანი, აქ აღწერილ ვითარებაში, ან კოშმარში, და ეს არის დასასრულებელი. Კრიტიკის ობიექტი გახდა პარლამენტის სპიკერი. შალვა პაპუაშვილის გადაწყვეტილება ჟურნალისტების სანქციების შესახებ უფლებადამცველი ორგანიზაციის ანგარიში დეტალურადაა განხილული. ყურადღების მიღმა არ დარჩენილა კომუნიკაციების კომისიისთვის გაზრდილი ძალაუფლება, რომელსაც ივანიშვილის გუნდი კრიტიკული მედიის დასასჯელად იყენებს. Zogadat es angarishi, ratkma unda, kveqnis saertashoriso imidzze zegavlendas qolotis axtens, amitom mishnolovania, rom pirlo rikshi khelisupleba dafikrdes kidev ertkhel, ai gansakutrebit saarchevno tsels, risi shetsula sheuzlia mas, rom amiti ar daazianos kveqnis saertashoriso imidzi. Თავარი არქის დამფუძნებლის ნიკა გვარამიას შეწყალება და მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა დოკუმენტში ასევე არის ნახსენები. მესამე სექტორი ქართულ ოცნებას ანგარიში ასახული პრობლემების მოგვარებისკენ მოუწოდებს. მმართველმა პარტიამ კრიტიკის მიღების ნაცვლად იერიში კვლავ სამოქალაქო სექტორზე მიიტანა. Human Rights Watch-ი კი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინტერესების გატარებაში დაადანაშაულა. აი ამ ბრალდებას აქ აი გაფუჭებული კვერცხის ნაჭუჭის ფასი. ვინაიდან ეგეთი არ მომხდარ, შენ ამას გამოიყენებ, ეს რუსული კანონია, ეს არის პოლიტიკური განცხადებები, რომლებიც რასაკვირველია კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინტერესებს ემსახურება. ყველა ეს საკითხი მივიდა სტრასბურგამდე, ყველა ამ საკითხზე სტრასბურგმა თქვა, რომ პოლიცია იყო მართალი და ტყუანი იყო NGO სექტორი, ტყუანი იყო ყოფილი ომბუდსმენი და ტყუანი იყვნენ ყოფილი დიპლომატები. ასე რომ საქართველოს პოლიცია, რომ საერთაშორისო სტანდარტების სრულ უმაღლეს სტანდარტებს შესაბამისად მოქმედებს, ეს დადასტურებული არის. ივანიშვილის გუნდისგან განსხვავებით ოცნების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ ანგარიში ასახული გამოწვევები ქართულმა ოცნებამ რეკომენდაციად უნდა მიიღოს და მის შესრულებაზე იზრუნოს.
Rațanunda, ca un comentariu de gara, că tu să facă cartul meu, o sneba, de hel drăgând, de hel suplebă, am asta ca și eu, te-ai sari cu ase, ratcam unde, podem ca gătul strom, esc. Ceni musahle obiți ne-am dat cu mamartul este canonit, dar poate este nabije pe coala, rom, prometi și e zguduva copilico, ceni musahle obiți, naclebi democrația copilico. Teli rigi, asta e media asta, dacă și reguli, regulație pe coala, unde dau inahot, e topli obași, e sari cu șem coviti. Pac de bine am asa, ceea ce este, este nicoi, te mai tan sincronize buli, da, ce e namest, pizza bule pe șec, nu e sul, dar ați fi cel lucru deba, da, ce e namaze, chiat, informația s-a zugat de vas, mi-o ați spus, ce e nahaltrom, tiahat, rusul, ispeța, s-a hrăbi, parțca la zis, gau, si adam, e nebit, rugura, den, gaulenas, s-a catolos, romul, dar s-a făcut. Oretas odda summit list, adamini supleve bis angarish, și mohta sahams pus up to be sam sahuris mirdats kabuli, egrețo de buli, gadatria le bisakme, dar sam torbo organizație bistanam șorobi suscaba și da bareba. Sartașoris organizație mișrepsrom dats kabuli gamodzeba, cartuliuț nebisim truli ritorikis gagarzeleba.